მოგესალმებით, მეგობრებო. დღესაცა განსხვავებული ვიდეო მინდა რომ შემოგთავაზოთ. და თბილისიდან გავიდე ცოტა ხნით, იმიტომ რომ თვეზე მეტია თბილისიდან გავსულ არასად. გადავწყვიტე რომ თბილისის გასასვლელში დავდგე ავტოსტოპზე და ვნახოთ ვინ გაგვიჩერებს, სად წაგვიყვანს. ესე მივენდობი ბეც და ვნახოთ რომელ კუთხეში ამოყოფს თავს და შესაბამისად მე იქ დავაგემოვნეთ იმ კერძებს, რომელიც იმ კუთხისთვის დამახასიათებელი და ავთენტური იქნება. ხო, კიდე ის გადავწყვიტე რომ და ის მოვიფიქრე რომ თუ ვინმე ძალიან ახლოს წავა, კიდე მეორე გადაჯდომას გავაკეთებ, იმიტომ რომ თბილისიდან მინდა რომ სადღაც 50-60 კილომეტრით მაინც იყო დაშორებული, რომ უფრო ცოტა თია რეგიონში იქნება მოგვიწიოს წასვლა. ნახოთ, ვინ გაგვიჩერებს, რამდენ ხანში გავყვებით, ასე რომ წინ ბევრი საინტერესო სათავგადასავლო ამბავი გელოდებათ. დარჩით ჩემთან და გამოიწერეთ არხი, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. დროებით. ახალა გოლში, გოლში ჩამოვედით. გორამდე წამოგვიყვანა ახლა. აპარელმა დაცვა და აქედან გავწოდე გამესტო. აი როგორც იქნა ჩამოვედით, ახლა ვარ სამტრედიაში, სამტრედიაში მოდიოდა პირდაპირ ის ადამიანი, ვინც გორთან გაგვიჩერა. ძალიან დიდი საცობი იყო, ანუ აღგომების გამო ალბათ, მაგრამ საბოლოოდ ჩამოვახცეთ რაღაც ვა ცხრის ნახევარი არის და აი გავჩერდები და ხვალ მერე გადავწყვიტავ სავარაუდოდ ქუთაისში ვაპირებ გადასვლას. აი ახლა შემოვედით რესტორან ყაზბეგში. სამტრედიაში შეუკვეთეთ ბადრიჯანი ნიგვზით, კიტრი პომიდორის სალათი, ოსტრის აქოლის და ველოდებით ხაჭაპურს. ნახოთ აბა როგორ იქნება მანამდე გავსინჯოთ აი ეს კემრიელობები. ადავაი გადავიღოთ ახლა ოსტრი. ოსტრიც დავიწყოთ. აი ესე გამოიყურება ოსტრი. ადრე მაკასინჯული აქ ოსტრი და ძალიან გემრიელი იყო მართ. მაგარია. ოსტრი აი მინა უგემრიელესი. სამტრედიაში ვინც მოხვდებით, რესტორან ყაზბეგში ოსტრი აუცილებლად უნდა სინჯოთ რა, საქონლის ოსტრი არის უგემრიელესი, მაგრამ მე ძალიან მომწონს. წლების წინ ნაჭამი და ეხაც რომ გავსინჯე ისევ მართლა ძალიან კარგი არის. თან არცე ძვირი არის ეს თავი. აიპო. აფსინჯოთ ბადრიჯანიც. ამ დღეს გასასინჯია. ჩემი აზრით იციან იმერეთში პეტრე პომიდორის სალათი და
ბალეჯანი ნიგოში ერთმანეთს როგორ უხდება რა, ანა ძალიან კარგია. ცოტა ძმარია გონი დამატებული და ზეთი აი იციან აი მერეთში ოჯახში ბერგან ვიჭამია ესეთი ვარიანტი და აქაც აი ეგა აქ, ცოტა ძმარი იქს რომ აი ძალიან ცოტა უნდა არ გაწუხებ და გემრიელი. თალია კონდათ სამტრედის ცნობილი ლიმონადი, მაგრამ ვერ გაურისკე, მაპატიეთ ქართული ცნობილი ბრენდით შემოიფარგე. ალბათ ბევრი რაღაც ავიღეთ ერთხელ რომ შემოვედით რა. თვითონ სტრი ყველა გამოიძინე და ეგეთ რაღაცეები და მოყვება ორი მომანტიო რა, ორი ცალი და ვერ დავიღეთ, ვერ დავიღეთ. აფინებაა. ახასაუნია. აი ხაჭაპურიც დაგვემატა უკვე. ნახეთ როგორ გამოიყურება. სანამ გაცივდა ხაჭაპური, მანამდე უნდა გასინჯო. უნდა ნახოთ ახლა როგორია ხაჭაპური. გავსინჯოთ ახლა ხაჭაპური, იმერეთში ვარ და აუცილებელია რომ ხაჭაპური გავსინჯოთ. აი ესე გამოიყურება. ნუ ნახოთ აბა როგორია. აი როგორია იცი? ა ლოკალურ დონეზე ძალიან მაგარია. მაგრამ ნახან იმერეთში ვარ, მაგრამ გამომძინარია, ვერ ვიტყვი რომ საუკეთესო არაც მიჭამია, მაგრამ ძალიან კაია ესეც. ყველი არ დაენენა რაც თავარია. ხალ მეორდეთ ჯობია. აი წეღა ვერც გიმძენი გემოები, აი ხა ცოტა რომ დავნაყვი ზამოშებულს, ეხა უკვე მივხვდი რომ ხა ძალიან კაია. მიგონი ხაჭაპური დავამთავრო ჯობია. ეს კი წარმოიდგენთ. როგორი დაピწკინებული არის. აი ხა გამოვედი. სულ რაღაც 31 ლაიდანს და ეს ყველაფერი საქოლის ოსტრი ერთი თებში, იტრი პომიდრის სალათი, ბადრიჯანი ნიკოში, ხაჭაპური, რომელიც უგემრიელესი იყო. პლუს პოლისპური რა თქმა უნდა და იმონაცი. ჩემი აზრით აქ ის ჩამოხვათ აუცილებელია რომ ამადგეს ეს ტური. I woke up feeling on top of the world like nothing's ever gonna bring me down. This feeling got me flying high as a bird. აი ხა ჩამოვედით სამტრედიდან, შიდა მარშრუტკას გამოვყევით და ცოტა კი წვიმას აპირებს, მაგრამ იმედია მივვათ სასტუმრომდე და მერე საღამოს გამოვათ ქუთაისში. მოვივლით ვისეინე თაქაურობას გავეცნობით ახალ თაქაურ სამზარეულოს.
აი ცოტა გაგვიწვიმდა, მაგრამ არა უშავს. სასტუმროში დავბინავდით და მე აგერეთ მოვედით რესტორან პაპავეროში და ნახოთ როგორი სამზარეულო ექნება თქ. აი ჩვენ შევუკვეთეთ პიცა, რომელიც ასე გემრიელად გამოიყურება ბევრი ბოსტნეულით და ასევე ცეზარი, მათი საფირმო ლიმონათი და კიდევ ველოდებით პასტას. პიცით დავიწყოთ სანამ გაცივდა, ჯობია მე მგონი. ახლა ძალიან კარგად გამოიყურება, ნახოთ აბა. ორი რაღაც თქმა მინდა რა, ზოგადად პიცას ვერ გავსინჯავს, მაგრამ და ბოსტნეულის პიცა ძალიან მიყვარს, მაგრამ გემრიელეს იქნებოდა რომ არა ამდენი მარილი, არ ვიცი საიდან მოვიდა ამდენი მარილი, მართლა როგორც პირდაპირ ხوار დააყრიდნენ ამეთ, მაგრამ ძალიან კარგი არის, რა თავარია რა. თუმცა რავი, ამდენი მარილის არ ვისურვებდი არსად და არასდროს. მეც კი რომელსაც ყველა საჭიროს თვითის მარილს ვამატებ, სახში იქნება თუ სადმე იქნება. თუმცა ამდენი ბოსტნეული ძალიან გემრიელია. ნახოთ ახლა ცეზარი როგორია, იმედია ცეზარი მაინც გაამართლებს იმ იმედებს. ვიზუალურად აი ძალიან კარგი ჩანს და იმედი მაქვს ერთ-ერთი საყვარელი ცეზარი გახდება ჩვენი. იმიტომ რომ ცეზარიც საკმაოდ ბერგამოს გასინჯული და არ ვიცი. აი სულ სხვა რაღაცაა. აი ხრაშუნა ემრიელი. არაფერი არ აკლია საერთოდ. ქათამიც აი მართლა უგემრიელესია, კარგად შემწვარია. ამას უყურეთ, უბრალოდ შეხედეთ. რას თავარია, თბილია და ცივი არ არის ცეზარი და აი ეტყობა რომ ახალი გაკეთებულია და იმენა ძალიან. მართლა ძალიან ველია. ცოტა ხანმა გავსინჯო კიდევ. იცის აი ცოტა ჩავარნა ამ სიმლაშესთან დაკავშირებით. ცეზარმა ხმიანა გამოიღო. ნახოთ პასტაც როგორი იქნება, პასტა უჭველი და სასინჯი არის. მედია კიდევ უფრო გადაწონის. იცის აი პირველ სუდ გამოცდილებას, მაგრამ ჩემი აზრით პიცა ნაშერვარიყოს იქნება და უგემრიელის. აი მას დაგეუბნებით. ასეთი ცეზარი მეპირნადად ასე არ მიჭამია რა. რამოდენიმე მახსენდება, მაგრამ ესეთი კარგი გემრიელი დაბალანსებულია და რა თავარია. აი ყველაფერი ისე აქვს როგორც უნდა ქონდეს ჩემი აზრით ცეზარს. ცეზარი ძალიან კარგი რაღაცაა, როცა კარგად ხედავ, მაგრამ ძალიან ცუდი ხდება, როცა აი ცივია და ფათამი საშია ჩემწვარია და რაღაც. ეს არის იდეალური ჩემთვის. აი სახურული ლიმონადიც ძალიან კარგია მართლა. ლიმონის. ნახოთ აბა პასტა მოვიდა და როგორი იქნება. აი ესე გამოიყურება. ეს არის ენი ბოსტნეულით. და რაღაც სოისი აქვს, მაგრამ ჯერ იქ მენიუში არ ეწერა. თუმცა ნახოთ როგორი იქნება. ცოტა ხმაურიანი ხალხი არიან ვეჩი უცხოელები, მაგრამ არა უშავს. მე და რაღაც ისე ჩემი. აი პასტაში რაც მომწოს და ეს პენი თვითონ არის არა ძალიან ჩაფლავებული, ესე ვთქვა, და არა გარბილი, არამედ ფაქტურად შენარჩუნებული, რა თავარია, მოხარშო არა, გადახარშული არა, სა მოხარშო იქამდე აქვს, სადანაც ზოგადად უნდა იღეჭებოდეს, ესე რომ ვთქვა რა. მიუხედავთ იმისა, რომ სოუსიც აქვს და ბოსტნეულიც აქვს, მაინც არ დარბილდა და
ეს კონტრასტი რო დინი არის პოსტმეული და თვითონ პენი არის არი ფაქტურა ესე ვთქვა. აი ძალიან კარგი კონტრასტია და ძალიან ძაც რა. და ძალიან გემრიელია, სოფო ძალიან ხდება და ეს პატარ-პატარა ბოსტრეულია. საინტერესოა ეს გემრიელობები საერთო ჯამში რამდენი გაჟდება. ახოთ ჩეკიც მოვითხოვოთ და შესაბამისად იმაზეც ვიმშელებ, ის თუ არა ამფასად ეს კერძები. მაგრამ ჩემი აზრით, ღირს ახერხა მოსვლა მაინც, მით უმეტეს თითქოს მოგზაურებ, ძალიან კარგი ადგილია, კარგი სიტუაციაა, ძალიან კარგი სტაფი ყავთ და საფხუშიც ალბათ წინ დასაჯდომები არის და კარგამიჩი ძალიან კარგი იქნება ეზოში და რეგიონში. აი გამოვედით, სულ დაჯდა 77 ლარი ზუსტად. ერთი ცეზარი ავიღეთ, პიცა ავიღეთ ბოსტნეულით და პენე ბოსტნეულით. საფირმო საოჯახო ლიმონადი. ჩემი აზრით ძალიან კარგი ფასებია, იქნება გამომდინარე, რომ გემრიელეს იყო ყველაფერი ჩემთვის. ეხლა კი ნელა თბილისისკენ დავიწრებით.